მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ პანდემიის პერიოდში ჯავახეთში შექმნილ მდგომარეობაზე. გასულ კვირას ახალქალაქისა და ნინოწმინდის მოსახლეობამ აქცია გამართა. მათი მოთხოვნა იყო რუსეთთან და სომხეთთან საზღვრების გახსნა. ალბათ ბევრისთვის ცნობილია, რომ ჯავახეთში მცხოვრებლები უმეტესად სეზონურად გადიან სომხეთსა და რუსეთში სამუშაოდ. ეს მათი ძირითადი შემოსავალია. პანდემიის პერიოდში უკვე ერთი წელი შემოსავალი მათ გაუქრა და ბევრისთვის პროტესტის საგანიც კი გახდა. ამ თემაზე ვისაუბრებთ ახალგაზრდული ცენტრისა და ქალთა ორგანიზაცია ნინოწმინდის ქალთა ორგანიზაცია ფარსის ხელმძღვანელთან, ქალბატონ ნარინე გინოსიანთან. მოგესალმებით ქალბატონ ნარინე, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. როგორც შესავალში აღვნიშნებთ, გასულ კვირას იყო ესეთი საპროტესტო აქცია იმისთვის, რომ გაიხსნა სომხეთისთან და რუსეთთან საზღვრები და ეს ადამიანები ამბობენ, რომ დარჩნენ შემოსავლის, ძირითადი შემოსავლის გარეშე და მძიმე მდგომარეობა ჯავახეთში. თქვენი ინფორმაცია როგორია, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, რა მდგომარეობაა პანდემიის პერიოდში ნინოწმინდასა და ახალქალაქში ჯავახეთში? Ну, რა თქმა უნდა, ყოველ როგორც მთელ საქართველოში უარესდება სიტუაცია, ყოველდღურად, ასე ვთქვათ. მით უმეტესად ისეთი რაიონები, როგორც ნინოწმინდა, თან ეროვნულად თითქმის 80% არის ის ქართული ენა, არის მის საერთოდ. ჩაკიდილები ვართ საინფორმაციო მხრიდანაც. მით უმეტესად ისეთი რაიონები, როგორც ჩვენი ნინოწმინდა და ახალქალაქი, ჩვენთან სოფლის მეურნეობის რაიონია ძირითადად და სხვა ეს გასაქმების ადგილები არ არსებობს. პატარა მაღაზიები არიან და ყოლა, ხო, და ისეთი ბიზნეს სტრუქტურები განვითარებული არ არიან საერთოდ. და სოფლის მეურნეობას იმ სოფლის მეურნეობის მიმართულებაშიცაც მიწების პრობლემა არის, რა თქმა უნდა, და ძირითადად ჩვენი ფინანსები არიან საზღვარგარეთიდან. არ არსებობს თითქმის ისეთი ოჯახი ჯავახეთში, რომ ერთი მაინც წევრი არ იყოს რუსეთში, ან დახმარება არ მიიღოს რუსეთიდან, ან საზღვარგარეთიდან. Ну, იმიტომ в основном რუსეთიდან არის. და მე მგონი აქცია მაგიტომ გაიმართა. დიდი პრობლემა იყო ჩვენი სტუდენტებისთვის, ვინც სწავლობდა სასომხეთში. აი ახლა გაახსნეს საზღვარი, რომ წავიდნენ მან სწავლობასაც ძალიან სუდ მდგომარეობაში ამ ხრიდან. და აი სულ აი რეალურად აქციას მოყვა შედეგი. რეალურად შედეგი იყო ის, რომ სტუდენტებისთვის გახსნილია, ვქაცა სტუდენტების სტუდენტების უკვე გახსნილია, რაღაც დოკუმენტებია საჭირო ინსტიტუტიდან და სასწავლებლებიდან მაგიდან, ეს უკვე გახსნილია. მაგრამ მაინც ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან ცუდია, ამ ფონში ძალიან უარესდება სიტუაცია ოჯახებში, ცუდი მდგომარეობა სოციალურად დაუცველი ფენებში, როგორც ახალი ქალები ოჯახში, ახალგაზრდები, ვისთან ჩვენ მუშაობთ. და ძალიან გაიზარდა ძალადობა ოჯახში, ძალადობა ახალგაზრდებში. ასე ვისებ სიტუაციაც სულად იყო, ეხლა უარესდება და უარესდება. სოციალიზაცია თითქმის განულოვდა ამ მიმართულებად. ქალების და ახალგაზრდების ძალიან ძნელია ეხლა შოვნა, სამსახურის შოვნა ძალიან ძნელია. ხო, და აი ეს თვითონ აქცია არ ვიცი ეხლა მაგის მერე იხსნება თუ არა, ფასაზრები არ ვიცი. კარგია, რომ ახსენეთ ქალთა მიმართ ძალადობა. სხვათაშორის სტატისტიკის სამსახურმა გამოაქვეყნა ცოტა ხნის წინ მონაცემები და თქვა, რომ გაზრდილია ოჯახში ძალადობის შემთხვევები და მით უმეტეს ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევები. ბევრი გაგითხავთ ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი ხართ, ამ კუთხით, აი ამ პრობლემით პანდემიის პერიოდში გაიზარდა ჯავახეთში მართლიანობა? რა თქმა უნდა ძალიან გაიზარდა, თან სუიციდების რაოდენობასაც გაიზარდა და ბევრი სუიციდებისაც არის, ძალადობებს არის. უკვე просто მარტო ცემას კი არა, აი დანების და რა ვიცი ესეთი იარაღების გამოყენებასაც გაიზარდა კი, აი კრიმინალური სიტუაციასაც გაიზარდა, აი სამწუხაროდ ისეთი სიტუაცია, რომ რა ვიცი, ფიქრობ რომ ეს გამოიწვია სოციალური მდგომარეობამ, ხო, პანდემიის პერიოდში ჩაკეტილობამ და ასევე იმ რა თქმა შემოსავალი აღარ აქვს ამ რასკონდურის კი ბატონო. ქალთან ერთად თქვენ ახსენეთ, რომ სტუდენტებისთვის უკვე გაიხსნა საზღვრები
მოსაზრები და მათ ვინც სწავლობს მაგალითად სომხეთში ან რუსეთში შეუძლიათ რომ გავიდნენ, თუმცა ერთი საკითხია, რამდენადაც მედიისთვის გახდა ცნობილი, ამ სტუდენტებს შეუძლიათ რომ რეგისტრაცია გაიარონ თუ გავლაუნდათ საზღვარზე ქართული ოცნების ოფისში ჯავახეთში. თქვენთვის თუ არის ცნობილი და როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია, როცა ერთი პოლიტიკური ძალა, თუნდაც მართველი პარტიის პარტია თქვა განკარგავს იმას, ვინ უნდა გავიდეს და ვისთან უნდა გაიარონ რეგისტრაცია ამ სტუდენტებმა. კი, ეს სიტუაცია რამოდენიმე თვის 4-5 თვის წინასაც ისეთი სიტუაცია იყო, სპეციალურად მიდიოდნენ და რეგისტრაცია აკეთებდნენ. მე მგონი ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური რაღაცა მიმართულება, ეს უნდა იყოს სახელმწიფო ნაბიჯები უნდა სპეციალური სახელმწიფო მიმართულება უნდა. პოლიტიკური პარტია ეს არა, მე ესე ფიქრობ პროსტო. კი ბატონო, ამ პოლიტიკურ პარტიაში რომ ხდება რეგისტრაცია, ხომ არ ქონიათ სტუდენტებს პრობლემა მაგალითად იმ შემთხვევაში თუ ისინი არ არიან ქართული ოცნების მხარდაჭერები და მიაკითხა სტუდენტი რეგისტრაციისთვის? არა, ბუდიში თქო, არ გამიგია ჯერ არაფერი ამის შესახებ, არ ვიცი ჯერ არ გამიგია ისეთი. ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირებს საზღვრის კვეთის საშუალება, როგორ რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ვისაც აქვს თქვა საქართველოს მოქალაქეობა, სომხეთი, საქართველოს, რუსეთის მოქალაქეობა, ასეთი ბევრია, ასეთი კატეგორიის ადამიანი ჯავახეთში. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი იყვნენ ესეთი ადამიანები, მაგრამ მე მგონი სამი წლის წინ პროსტო რიცხვის ცოტა ის არის. მე მგონი სამი წლის წინ ისეთი პროგრამა იყო სახელმწიფოს, რომ საერთოდ საქართველოს არა აქვს ისეთი კანონი, რომ მაგე მოქალაქეობას კანონიერი იყოს, როგორც ვიცი. ეს მარტო პრეზიდენტის ის იყო, რომ პრეზიდენტ როგორ არის? ბუდიში ჩემი ქართლის მარტო პრეზიდენტის უფლება იყო, რომ მიანიჭოს მომაც. ხო, კი, პრეზიდენტის უფლება იყო, რომ მიანიჭებოდეს ეს ორმაგი მოქალაქეობა. მაგის მერე ძალიან ბევრი უკვე არჩიეს, რომელი მოქალაქეობა ურჩევნიათ და ეხლა არა მგონია, რომ ბევრი ესეთი ადამიანი, არა მგონია, რომ 20-ის მეტი იქნება. არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ვიცი, რომ უკვე არ არიან ბევრი. ეს რეალურად ფონს ვერ შეცვლის, თქვა სოციალური მდგომარეობის ფონს ვერ შეცვლის, თქვა ჯავახეთში, თუ ორმაგი მოქალაქეობის მქონე ადამიანები დატოვებენ და საზღვარზე გადავლენ. არა, ისეთი არ შეცვლის, ეს პროს ორმაგი მოქალაქე გააკეთეს, რომ რუსეთში წავიდეს უფრო ადვილად, აი რუსეთი და სომხეთის პოლიტიკის გამო, მარტო ამის საჭიროება იყო, მე მგონი. სხვა არა, იმიტომ რომ სომხეთი უფრო არის იმ მდგომარეობაში არის ეკონომიკურად, პოლიტიკურად, ვიდრე საქართველო. ეს უფრო რუსეთთან იყო დაკავშირებული. პანდემიის პერიოდში როცა ეკონომიკური პრობლემები წარმოიშვა ქვეყანაში, სოციალური პრობლემები წარმოიშვა, მთავრობამ დაუშვა რაღაცა შეღავათები ადამიანებისთვის, 200 ლარიანი, 300 ლარიანი დახმარება და ასე შემდეგ სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებისთვის. ეს რამდენად იყო პირველ რიგში ხელმისაწვდომი ჯავახეთში მცხოვრებთათვის, რამდენად გაიგეს და რამდენად დაეხმარათ ეს ყველაფერი თქვა ამ მდგომარეობიდან ამოსვლაში? იყო საკმარისი ეს სუბსიდია? არა, ну, რა თქმა უნდა, 200 ლარი არაფერია ადამიანის და ოჯახისთვის მითუმეტესაც, даже ერთი ადამიანისთვის ეს რა არის? ან სამცო ჯავახეთში, როცა კომუნალური ხარჯები ძალიან დიდია და სხვა ხარჯებისაც, მაგრამ მისაწვდომი იყო და ყველანი იცოდნენ ამის შესახებ. ამის მხრიდან არ იყო პრობლემა საერთოდ. კი ბატონო, ან სუბსიდია იყო მათთვისაც, როგორც მთელი კატეგორიის. სოფლის მეურნეობა ახსენეთ წეგან თქვენ ხალხოდორნანდი და ჯავახეთი ცნობილია თქვა კარტოფილის მოყვანა და სოფლის მეურნეობით ზოგადად და გაზაფხულდება და სტანაში ალბათ დაიწყება კიდევაც სამუშაოები. რესურსი თუ აღრსებობს ადამიანებში იმისთვის რომ თქვა დათესონ და მოიყვანონ და ისე ვიმუშაონ მიწას და იმიტომ რომ შემდეგ ამას უნდა გასაღება კიდევ და რეალიზაცია უნდა ყველაფერს და რა თქმა უნდა იქ თესლის ყიდვასაც სჭირდება და დამხმარე მედიკამენტების ყიდვასაც სჭირდება თანხა. არა, ყველაფერი არსებობს რა თქმა უნდა ჩვენ რეგიონში, მაგრამ თანხა კი, აი მაგაშია პრობლემა, რომ ეხლა ჯერ ისეთ იმდენად პრობლემა არ არის დათესვა, მაგრამ აი თესლის ყიდვა, მერე შემუშავება, დამუშავება და ამუღება, ეგ უფრო ძვირიანი უფრო პრობლემატურია და რა თქმა უნდა ფული არ არის საჭირო და ეს ზოგადად ფული მოდიოდა კაკრას რუსეთიდან. მარკეტინგიმდენად არ არის, აი და ესე ფასისაც იმდენად არ არის კარტოფილის, ჯობი
სამსტიბა ოკუპაციას როგორ არის რომ მოგებიანი გახდეს ეს ბიზნესი მარკეტი საერთოდ ძალიან ცირია საქართველოში და მაგითომ ცოტა კი არა ბევრი პრობლემები არის ახლა ხომ არ იკავებენ ადამიანები თავს რომ ისევ დაუბრუნებ თქვენ სოფლის მეურნეობას და ისევ მიწას იმიტომ რომ არიციან ექნება თუ არა მომგებიანი თქვა ამ პანდემიის პერიოდში შემდეგ მათი პროდუქტი არა მაინც თესავე რამდენად შეუძლიათ და რა ვიცი ერთი 10-15 წლის იყენებენ 10-15 წლის თესლები ეს ძალიან ცუდა მაგრამ ათესებენ იმიტომ რომ კარტოფილი აი პირველი შემოსავლის წყარო გახდა деба майнц ту рагацас қидвас вера помидорис да схвалис майнц картофилис эс ари შეუძლიათ ამ ამის დიდი კი майнц картофилис ჭამა შეცვლა სხვა პროდუქტით ბარტერის გაკეთება майнц მაგითომ აკეთებენ არ გამოდის მოგებიანი майнц სახლისთვის და გამოსვლის ბარტერისთვის майнц აკეთებენ ბატონო, თქვენ ზანდებით ახალგაზრდული ნინოწმინდის ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენელი და ვფიქრობ რომ ალბათ უკეთ იცით ახალგაზრდულ თემებში რა ხდება, მინდა სკოლების შესახებ გკითხოთ, იმიტომ რომ ამ პანდემიის პერიოდში ერთ-ერთი რთული სიტუაცია იყო ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში ის რომ ინტერნეტიზაციის პრობლემა, ინტერნეტის პრობლემა იყო და ბავშვები თქვათ ონლაინ ვერ ერთვებოდნენ, გაკვეთებზე არ იყვნენ ჩართულები. რა პრობლემები გამოიკვეთა კიდევ ამ ხრი ფალტორნარნი და ხომ არ ჩამორჩნენ პროგრამას იმის გამო რომ არ ქონდათ საშუალება რომ დაკავშირებოდნენ თქვენ პედაგოგს. კი, მარტო ინტერნეტის პრობლემა კი არისო, იყო კომპიუტერების პრობლემა, იყო მობილური ტელეფონების პრობლემა, ეს სოციალური მდგომარეობა ჩვენთან დონე ძალიან დაბალია. განვითარებული არა ვართ, ასე თქვა, ჩვენი რეგიონი. და მაგის პრობლემა კი არისო, აი ონლაინ საერთოდ განათლება ძალიან ცუდია, მით უმეტესაც ჩვენ რაიონებში, მასშტაბლების დონესაც ისეთი კარგი არ არის და სოციალიზაცია და განათლება, ადამიანის ბავშვების სოციალიზაცია და მაგათი განათლება შემცირდა, აი ძალიან დაბალ დონეზე არის ახლა. ანუ არ არის ახერხებელი მდგომარეობა განათლების მიმართ. მე ვიცი რომ აი მეც მუშაობის სკოლაში და მასწავლებლები ბევრი მყავს და ძეთან 40% რო ჩაერთება აქტიურად მოსწავლეებისთვის ეს კიდევ კარგი ნიშანია. დანარჩენია აი პროს ან ინტერნეტი არ არის ან რა ვიცი ტელეფონი არ არის ან ცუდი კავშირი ან ბევრი ისეთი რამე. მაგრამ აი პატარა მაინც პლუსი არის რომ გაიზარდა მშობლების ჩართვა აი სწავლის პროცესში. აი ცოტა დადებითი ეს არის პუნქტი არის და ცოტა დადებითი პუნქტიც არის რომ თვით სწავლების დონესაც უკვე იზრდება. ბატონო, ახლა როცა გადაინაცვლეს სკოლებში, ან სასწავლო დაწესებულებებში ბავშვებმა, ტრანსპორტის პრობლემა იყო რამდენიმე სოფელში, ჯავახეთში მე რამდენადაც ვიცი. ეს პრობლემა თუ იქნება, ანუ გადაადგილების პრობლემა თუ არის, რაღაცა იმის გამო რომ არ ყავს ვიღაცას ავტობუსი, იმის გამო რომ არ დადიოდა ავტობუსი და ჩაიკეტა სოფლები. რომ ვიცი, საკმაოდ ბევრი სოფელია ნინოწმინდაში, რომელიც არის შოუ. მაგრამ არა, ესეთი პრობლემა არისო, მარტო ორ სოფელშია საჭირო ავტობუსის დანარჩენი ისეთი ახლოს არიან და დანარჩენ სოფლებში არიან სკოლები და ტრანსპორტის პრობლემა საერთოდ არ ხდება ჩვენთან. მარტო ორი სოფელში არის რომ ავტობუსია საჭირო სკოლების წასვლისთვის, მაგრამ როგორც ვიცი, ეს იყო მე ტრანსპორტის ყველამ განაახლა, ხო, ყველა სკოლამ განაახლა მშვიდვითარებაში ეს სკოლაში სასაუბროდ. ებატანა და ბოლოსკენ რომ გადავინაცოთ, რა განწყობებია ჯავახეთში ვაქცინაციასთან დაკავშირებით კორონავირუსის საწინააღმდეგო დრო? ქვეყანაში არაერთგვაროვანი აზრია, ზოგი თვლის რომ არა, ზოგი თვლის რომ ჭირდება. რას ფიქრობენ ამაზე ჯავახეთში, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ალბათ გეკითხებათ ამაზე. ხო, კი, დადებითი არ არის ვაქცინაციის მიმართ, მაგრამ ფიქრობთ რომ ჩვენი ზამთარი ძალიან მკაცრია, ჩვენ უფრო იმუნიტეტი ჩვენი უფრო მაღალია და ცოტა პესიმიურად უყურებენ ვაქცინაციაზე. ჩვენთან ძალიან ცოტა იყო მძიმე სიტუაცია კოვიდის გამო, ძალიან იშვიათად იყო ისეთი такі случаи, როგორ არის? მძიმე случаи, როგორ არის? არეობა, მძიმე სიტუაცია. მძიმე სიტუაცია ძალიან იშვიათად იყო, ძალიან ბევრი გადაიტანა ძალიან ადვილად და პესიმისტურად უყურებენ ვაქცინაციაზე ჩვენთან.
უმეტესობა. ანუ ფიქრობენ რომ მომაკვდინებელი ვირუსი არ არის რეალურად და გადატანა შეიძლება. აი იმ პერიოდში როცა მიმართვიანობა მაღალი იყო სამედიცინო დაწესებულებებში, მე ვიცი რომ იყო პერიოდი, როდესაც თქვა გაუთავდათ რაღაცა ტესტირებებს ვეღარ აკეთებენ, აკეთებდნენ, რომ პრობლემა იყო. როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი? ახლა კიდევ რაღაცებს შევეგუოთ, შევეჩვიეთ, ზოგი ტესტს აღარც იკეთებს ახლა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს არის კორონავირუსი და როგორ ასე მაგალითად ვთქვი. მომსახურება როგორ იყო სამედიცინო სფეროსთან დაკავშირებით? აი ძალიან დასაწყისში ძალიან ცუდი იყო. მაგიტომ რომ არავინ მზად არისო, არც ექიმები, არც მოსახლეობა, მაგრამ ეხლა ყველაფერი რიგში მიდის, ასე თქვათ, და მე ვიცი რომ უმეტესობა მაინც 50%-ის მეტი ტესტირება არ აკეთებს. აი იციან რომ კორონავირუსი აქვთ პრიზნაკამ როგორ არის, მაგრამ არ მიდიან არ აკეთებენ ტესტირება. მარტო აი ძიმე სიტუაციის დროს აკეთებენ და მარტო ძიმე სიტუაციის დროს მიდიან. და მიმართვიანობის დროს მაშინათ ხდება რეაგირება, ვთქვათ, სასწრაფო სამედიცინო დახმარების ამოჩენა, გადაყვანა სალათ. კი, კი, ახლა კი უბრალოდ მაინც ჯერ პრობლემა არის, არის იმაში, რომ სანტყოფები არის ყოფა, ადგილები არ არის მაგდენი, მაგრამ ახლა კი წესიერად მიდის ყველაფერი. კი ბატონო, რომ შევაჯამოთ ხალხო, ნარნე დღევანდელი ჩვენი საუბარი, ჩვენ დავიწყეთ საუბარით, რომ აქცია იყო და ადამიანები მოითხოვენ საზღვრების გახსნას და თქვენი შეხედულება როგორია? ანუ სჭირდებათ ამ ადამიანებს რეალურად გასვლა და საზღვრების გახსნა იმისთვის, რომ შემოსავალი ჰქონდეთ? კი, რა თქმა უნდა, საჭიროება უბრალოდ ყველა კანონის დაცვით, როგორ ხო, ყველა კანონის დაცვით, კი, პანდემიის კოვიდის საჭირო კანონების დაცვით, ეს ვფიქრობ, რომ აუცილებელია, მაგიტომ რომ ეკონომიკური სიტუაცია ისეთია. თუ ასე გაგრძელდება, უფრო ცუდ მდგომარეობას ჩავარდებიან ალბათ, ხო? კი, რა თქმა უნდა. ხომ არ გეგმავენ აქციების გაგრძელებას? ეს არ ვიცი честно говоря, მაგრამ თუ უფრო არისდებოდეს სიტუაცია, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ გააგრძელებენ. კი ბატონო, უღრმესი მადლობა ხალხო, ნარნე, რომ ჩაგვერთე და გვსაუბრეთ რა სიტუაცია ჯავახეთში ამ პანდემიის პერიოდში. დაგემშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, ვეთქვით, ჩვენი სტუმარი იყო ნინო წმინდის ახალგაზრდული ცენტრისა და ქალთა ორგანიზაცია ფარისის ხელმძღვანელი ხალხო, ნარნე ნეგინესიანი. დიდი მადლობა ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით, ნახვამდის.